ხონში ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ბესო გიორხელიძე ქართული ოცნების მხარდამჭერ 50 წლის ლეილა კინწურაშვილს ფიზიკურად გაუსორდა. ცემის ფაქტი ნაციონალისტ ბინის წინ მოხდა ფიზიკური დაპირისპირება მართველი პარტიის აქტივისტსა და ქართული ოცნების მხარდამჭერ შორის აკაკი ბობოხიძის მიზეზით მოხდა, რომელიც მოსახლეობას კულტურის სახლში ხვდებოდა. ბობოხიძის შეხვედრაზე კინწურაშვილი არ შეუშვეს. მოგვიანებით კი ის ერთ-ერთმა ნაციონალმა სცემა. ცემიდან რამდენიმე საათში თავის ტკივილის გამო კინწურაშვილი საავადმყოფოში გადაიყვანეს. მას სხეულის მსუბუქი დაზიანებები აღენიშნება. ფაქტზე ხონის რაიონულ სამმართველოში გამოძიება მიმდინარეობს. ეს რატო არ შემიშვიმეთქი მე უთხარს, როგორც თქვენი დეპუტატია, იქნება თუ იქნა გაკო, ესე ჩემი ციკ. Да, ამ დროს აიყო და დამარტა შუქში. იმ წუთში შემაგინა თქვენი პარტია, თქვენი ის და დამიწყო ცემა. აგე ეს კორაციები. ჩამოჯებული. უკან კეფაში მუშტები მიწყანდა. ასენჯუსას აღმოჩნდა რო აქვს ჩაქცევები, სიჩაქცევა მარცხენა ზემო კიდურზე, წინამხრის არეში. ჩვენს მე ყველა ღონიზება იქნა მიღებული გამოძახებული განევროპათოლოგი, რომ ხდება ამ ტიპის დაზიანების დროს. შემოსვლის დიაგნოზი დაესვა თავის ტრავმამ. გამოძიებას კონკრეტულად ამ ეტაპზე ვერ გეტყვით, რომელი მუხლითაა დაწყებული, ვინაიდან ფაქტობრივად მიმდინარეობს მოკვლევა.